კავშირები თქვენ ბუნებრივი ამბობთ შეიძლება და ეს რეპორტი თუ შეგიძლია გითხრათ რა განიხილეთ ხოში რაზე იყო საუბარი ხო კი ბატონო ახლა გულშინ იყო პირველად ფაქტიურად როდესაც ბიგინა ივანიშვილი დაესწრო უმრავლესობის შეხვედრას როგორც მომავალი პარტიის თავმჯდომარე ну იყო ასეთი გაცნობიტი შეხვედრა წინა საყრილობო ინფორმაციების მომზადება ну პრეზიდენტის ხვალინდელ შეხვედრასაც შეეხო თემა გარკვეულწილად პრობლემებსაც სულჯერ ასეთი ну ნორმალური ფიქრობ გასაღი პერსპექტივაში საჭირო შეხვედრა შედგა. ნაწილობრივ პრობლემებიც ახსენეთ, ანუ რა არის ახალი დეტალებს არ კითხავთ, მაგრამ რა შეიძლება მისი თქმა შეიძლება. ხო, აი უკეთესი, უკეთესად დაუშვათ, უფრო აქტიურად, უფრო დინამიკურად რომ მოხდეს პროცესების წარმართვა და ყველაფერი ახლა რაც ეხება იგივე ალესობას, პოლიტიკურ სამჯოს თუ პარტიას, ახლა ეს გადაგმულია ქვეყანას. და თუ ქვეყანას ეს და ჩვენ ამომრჩეველს ეს გარკვეულწილად სწორედ აი ამ დაპირებებში ტემპს მოუმატებს რა დაპირებებს ჩვენ მივეცით, ну ეს იქნება ძალიან კარგი. მხოლოდ უმრავლესობა უმრავლესობისთვის, პოლიტსაბჭო პოლიტსაბჭოსთვის, პარტია პარტიისთვის, რასაკვირველია ჩვენ მოსახლეობას ეს არ ჭირდება, ჭირდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი სწორედ ქვეყანას წაადგება და აი ამდენად გუშინდელი შეხვედრაც იყო ერთ-ერთი დაუშვათ პირველი სწორედ აი პირველი გარკვეული ტონალობა მისა ბიძინამ ივანიშვილმა როგორც იცით თქვენ საქვეყნო ლიდერმა აი ამ თელ პროცესს და მე იმედი მაქვს რომ გარკვეულად უფრო სხვა დინამიკით წავა პროცესი. ბატონო, იმ პრობლემებზე, რასაც თქვენ ახსენეთ, იმ პრობლემების ნაწილში თქვენც მოიაზრებით, იქნება გამომდინარე, რომ განგვეული განცხადებები ჰქონდათ. კონკრეტულად თქვენი საკითხი თქვენზე და დანარჩენ ხუთეულზე ხომ არის? არა, ეს ამ საკითხებმა უკვე რასაკვირველია, გადაიწია გვერდზე ახალი მოცემულობა, აბსოლუტურად ახალი სიტუაცია ახლა, როდესაც ბიძინა ივანიშვილი დაბრუნდა პოლიტიკაში, ასე რომ ის საკითხები მე მან რა თქვა, ამან რა თქვა, მე ამას ვიზამ, მე აბა ვნახოთ, ვიმჟელებთ, არ ვიმჟელებთ, ეს ყველაფერი გადავიდა გვერდზე. არა, ეს ყველაფერი წავიდა, მე ფიქრობ და იწება ახალი მოცემულობა და ვნახოთ ჩვენ უახლოეს თვეებში, ბიძინა გაეცნობა უკვე უფრო დაწვრილებით დეტალებში შევა, ახლა ვისაც გონია რომ ის იცნობდა ამ პროცესებს და იცნობდა პრობლემებს და შესული იყო ში ნამდვილად არ იყო ასე, უმრავლესობის ძალიან დიდ ნაწილს არც იცნობდა. ასე რომ ახლა ის გაეცნობა ვფიქრობ და ნუ გარკვეული რამდენი ღრილობის შემდეგ სწორედ ერთი თვის განმავლობაში მე მივედი მაქრო ერთი თვის განმავლობაში სწორედ ყველაფერს უკვე აქტიური და უფრო ჯანსაღი სახე მიეცემა. ასეთი მედი მაქვს დანარჩენ ცხოვრება გუშინ. ხართ პოლიციაბჭოს წევრი. დღეს პოლიციაბჭოს შეხვედრა. ერთი ფიქრობ თუ არა რომ საჯო არის გადასახადისებრი? ძირითადად და უმთავრესად და მეორე თქვენ როგორ აფასებთ დღევანდელ შემადგენლობას პოლიციაში? ხო, პოლიციაბჭო ახლა ეს ერთიანი აზრია, თავად ბატონი ბიძინას აზრის და ჩვენი აზრიც ყველასი, რომ პოლიციაბჭო საჭიროებს თვისობრივად განახლებას, გადახალისებასაც, ფუნქციის შეძენასაც, მაგრამ აი როგორ კონფიგურაციას მიიღებს, რა სახეს მიიღებს, ეს ჯერ არ ვიცით, აი დღეს ალბათ კიდევ იმჟელებთ ამაზე, ბუნებრივია რახან ივანიშვილი ბიძინა შემოვიდა უკვე როგორც თავმჯდომარის როლში, მას რასაკვირველია ჩვენ უნდა მოუცმინოთ როგორი კონფიგურაციის პოლიციაბჭო ჭირდება და რატო ჭირდება და უშუალოდ ასეთი, სწორედ ასეთი, ალბათ ამ განმარტებებს ჩვენ დღეს ამაზე ვიმშელებთ. მე ფიქრობ, რომ უნდა იყოს ეგ აუცილებლად ბალანსი დაცული, იგივე არა, ბალანსი უნდა იყოს დაცული და უშუალოდ განსხვავებული აზრების მქონე ხალხი, რომელიც არ არის ცოტა უმრავლესობაში და ასევე ღირებულებებიც ახლა ჩვენთან არის
ლიბერალური შეხედულების მოხსენებათ არ არის ერთიანი, ხო? უმრავლესობა აქ არის როგორც ლიბერალური შეხედულების, ისე კონსერვატული შეხედულების ხალხი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს წარმომადგენლები სწორედ მათი უნდა იყვნენ, მე ასე მგონია. ნახოთ, ჩვენ შევხედავთ უკვე როგორ წავა საქმე, აი რა ფუნქციას მიიღებს შემდგომში უკვე ყრილობა უნდა დაამტკიცოს ახლა ეს პოლიცაბჭო. ნახოთ, ეს დამოკიდებული ჩემზე არ არის ახლა, რასაკვირველია, პირველ რიგში დამოკიდებულია სწორედ აი ყრილობა და ამტკიცებს, მაგრამ აი როგორი კონფიგურაცია. თუ იქ საჭიროა ბალანსი, მაშინ მე ვფიქრობ, რომ ეს საჭიროა. თუ არ არის საჭირო ეს ამბავი, ნუ მაშინ ბუნებრივია, რომ ახლა ალბათ არა. ბალანსთან დაკავშირებით კითხავთ და ბალანსი უნდა იყოს თუ არა დაცული? სხვადასხვა, რა თქმა უნდა, ესეც უნდა იყოს ძველი წევრების, ალბათ, ну ეს შეიძლება შემცირდეს, მაგრამ მე გორი სამ წარმომადგენელი უკვე ფიქრობ, რომ თავის სიტყვას იტყვის. ასევე ძველი, ასევე მათი, ვინც 2012 წლამდეც ვიბრძოდით, ხო, და მოვედით აქამდე, რის შემდეგაც დაიწყო 2012 წელი და დღეს პარლამენტში ვართ. ასე რომ აი ეს მე მგონი აი რაღაცა გარკვეული ეს ასეთი შემადგენლობა მესახება მე, მაგრამ ალბათ დღეს იქნება ამაზე უფრო დაწვრილებითი მსჯელობა. ბატონი ბიძინა ალბათ უკვე, ну, ახსნის თავის სიტუაციას, როგორ რა უნდა და რახანის მოვიდა, რასაკვირველია, ჩვენ მას უნდა ამ შემთხვევაში დაველოდოთ და ვფიქრობ, ყრილობის შემდეგ, სწორედ ერთი თვენახევრის შემდეგ, ну, გვიჩვენებს უკვე ყველაფერი, რამდენად დაუშვათ დღეს ჩვენ გავაკეთებთ სწორ აქცენტს. ნაშემთხვევაში დააყენოთ ჩვენს კანდიდატურას კიდევ როგორ ვთქვა? სად დავაყენებ? არა, მე არ დავაყენებ, თუ ეს იქნება მსჯელობაში იქნება დღეს და ვფიქრობ, თუ ეს ჩემი კანდიდატურას და ასევე სხვების თუ ეს წარმოჩინდება, რასაკვირველია, მე უარს არ ვიტყვი და შევეცდები, რომ ამ სტრუქტურაში ვიმუშაო, ფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ეს არ იქნება დაუშვათ ყალბი თავმდაბლობა ჩემი მხრიდან. ხო, თავერთა ყოველგვარი ყალბი თავმდაბლობის გარეშე ვამბობ, რომ ალბათ, მაგრამ გააჩნია თვითონ დაუშვათ პარტიის თავმჯდომარეს რა გარკვეული რა მონაცემის ხალხი ჭირდება ახლა მას იმისათვის, რომ მაქსიმალურად აქტიურად შეუდგეს მუშაობას და ეს გამოჩნდება მეთქი. ეს მე ჩემ თავზე ვამბობ და სხვები არ ვიცი. ერთ-ერთი პრეტენზია დღეს მართველი გუნდის ლიდერების თან მიმართებაში არის ის, რომ ის ადამიანები, ვინც წინახელის უფლებას ეძლევა, ვისიც სულიც არის საკმაოდ დიდი, ისინი დღეს თითქმის არ ჩანან. და იზიარებთ თუ არა თქვენ ამ შეხედულებას? ხო, არ ვიცი, ხო, ვის პარლამენტში ამბობთ, ვინც ვართ? ზოგადად, ვინც იბრძოდა წინახელის უფლებას და ვის დიდი ღვაწლიც არის იმაში, რომ თქვენ უფლებას შეცვალა, ისინი თითქოს აღარ ჩანან, თითქმის აღარ ჩანან. ხო, მაგრამ ეხლა იცით რა არის, დრო გადის და ბუნებრივია, ნელ-ნელა ჩვენც ეხლა გადავალთ უკვე, რასაკვირველია. ეხლა მე როდესაც რაღაც აქტიურად საუბრობ და მწვავე განცხადებებსაც ვაკეთებ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე მინდა ვინმეს შევენაცვლო. ჩავენაცვლო, ვიღაცა გავწიო გვერდზე, რომელიმე დაუშვათ ახალი სახე და იმის მაგივრად აღმოჩნდე მე. არა, ნამდვილად არა, მე მინდა რომ ისინი გააქტიურდნენ, მათ შეცვალონ, დაუშვათ უკვე გარკვეულად შეცვალონ მიდგომები და ისევ ისინი იქცნენ პოზიციებზე, იყვნენ პოზიციებზე. ასე რომ აქ ეს მომენტი არ არის. დანარჩენი ახლა, ხო იცით, ყველას თავისი წილი ეკუთვნის, კეისარს კეისრისა, ღმერთს ღვთისა. და ამ წილზე უნდა ვფიქრობ, ყველანი ვართ მეტნაკლებად შეჯერებულები. ხო, ну ალბათ დაისმება ის კითხვები, მაგრამ მე სიმართლე გითხრათ, თქვი კიდეც რომ არავითარი კითხვა არ გამაჩნია. ალბათ დაისმება, რატო ამდენი ვეტო, რატო ამდენი შეწყალებული, რატო არა ათონელის სასახლეში გადა, რა ვიცი, შეიძლება 1000 რამე დაისვას. მე პირადად არ მაქვს შეკითხვები, იმიტომ რომ კაცი უკვე ამთავრებს თავის მოვაწეობას, როგორც იყო და ახლა ახალ უფრო ჯობია წინ გავეხედოთ.
თუმას ა გეგმაში რომ ეჭი იყაროს მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებზე, მაშინ მისი გამოსვლა იქნება კამპანიის ნაწილი და ეს ადვილად დაინახავთ თქვენს, იქნება გარკვეულად კრიტიკული და თვითკრიტიკული დამაჯერებლობისთვის, რომ კრიტიკა უფრო დამაჯერებელი გახდეს, ალბათ ასეთი იქნება. თუმას არა აქვს ეს უკვე მიზნად, მაშინ ეს იქნება ერთგვარი დამშვიდობა, რომ ნუ ისე კარგად დაამახსოვრდეს, ნორმალურად დაამახსოვრდეს ხალხს. ასე რომ შევხედავ თვალინდელ დღეს, მე არ ველი აქედან რა რაღაცა ესეთ ძრებს. ან თქვენ ახალი სასახლე აღნიშნეთ და მომავალ პრეზიდენტს ახლა მიხილავს სახლიდან დათონოზე, ვიცი სადაც არის. Ну, ეს ჯერ უნდა გავიდეს ალბათ, ვინ იქნება კანდიდატი, როგორი იქნება, რა გუნება განწყობილება შეეცვლება მერე დაუშვათ პრეზიდენტად, რო გახდება, ხო, თუ გახდება ჩვენი კანდიდატი, ეს ალბათ შევხედავთ შემდგომში, გამოსწორებით.